ახალციხის წმინდა სავარდის სახელობის კათოლიკურ ტაძარში უფლის აღდგომის დღესასწაულს მრევლი ღამისთევი შეეგება. სადღესასწაულო მესა და ღვთისმსახურება 26 მარტს 21 საათზე დაიწყო. ტაძრის წინამძღვარმა წმინდა კელავტარი წირვის დაწყებისთანავე ეზოში ანთო. ცეცხლი ტაძარში შეაბრძანა და მორწმუნეებს გაუნაწილა. ორსაათიანი ლიტურგიის შემდეგ ტაძარში შეკრებილებმა ერთმანეთს უფლის აღდგომა ახარეს. დღესასწაულს წინ 40-დღიანი მარხვა უძღოდა. დღეს კი მორწმუნეები ამ წმინდა დღეს ერთმანეთს ტრადიციულად წითელი კვერცხებით ულოცავენ. გადმოცემის თანახმად აღდგომას მარიამ მაგდალინელი რომში შევიდა და სახარება იქადაგა. მასთან პირველი სააღდგომო კვერცხი ჰქონდა. მარიამმა ქადაგებისას წარმოსთქვა, ქრისტე აღსდგა და კვერცხი წითლად შეიღება. კათოლიკური სამყაროს გარდა უფლის აღდგომა პროტესტანტებმა და სომხური სამოციქულო ეკლესიის წარმომადგენლებმაც იზეიმეს. ქრისტე აღსდგა. ეს სინათლის რამეა. ქრისტე მისი მსერვერბდის გამო მის გულმოც გალება გვაცხადებს და მისი მკვდრეთი დაღდგომის გამო ჩენი ცხოვრებას ანათებს. უპალმა თქვენი ცხოვრება გაანათოს მისი სიტყვის, მისი მაგალითით. დღევანდელი დღე ჩვენთვის ძალიან განსაკუთრებულია, იმიტომ რომ ქრისტე ადგა ამდენი წამების და ტანჯვის შემდეგ კონკრეტით მთელ საქართველოს, მთელ კაცობრიობას ულოცავ ამ დღევანდელ დღეს და უსურვებ ყოველივე სიკეთეს. ეს დღე იყო ჩვენთვის ნამდვილად კეთილის მომტანი. თესლის მთესლები, თავისი გვარის და მიხრები და ხე თესლოვანი ნახვის მომტანი.